ბათუმის შემოერთებულ ტერიტორიებზე გარეგანათების მონტაჟი მიმდინარეობს. სამუშაოები ზედაღელისა და კოხტაგორის ქუჩებზე ხორციელდება. გარეგანათების ბოძების სამონტაჟო სამუშაოები 4 ქუჩაზეა დაგეგმილი. სულ 375 განათების ბოძი დამონტაჟდება. სამუშაოების შეფასი აჭარ განათება ასრულებს ღირებულება 360,000 ლარია. გარეგანათებისათვის მიმდინარე წელს 670 წერტილია მოწყობილი. სამუშაოების საერთო ღირებულება 470,000 ლარ შეადგენს. მიმდინარეობს ქალაქის ქუჩების გარეგანათების სამუშაოები, პროგრამა მრავალწლიანია, მრავალ წლის განმავლობაში მიმდინარეობს, წელს უკვე გაკეთებული არის 48 ქუჩა და ქუჩის მონაკვეთი. ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით კოხტაგორის ქუჩაზე, სადაც მიმდინარეობს გარეგანათების სამონტაჟო სამუშაოები, ყენდება ბოძები. აღსანიშნავია, რომ გარეგანათება მიმდინარეობს ძირითადად დიოდური სანათებით, ანუ ეკონომიური თანამედროვე სანათებით, ენერგოეფექტურია, ენერგომდგრადი.